დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვაგრძელებთ თემას როგორც დაგპირდით და მეან გინეკოლოგი მედიცინის დოქტორი ეკა გრიგორაშვილი იმყოფება ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენთვის დიდი პატივია თქვენი ტელევიზიის მოწვევა. დიდი მადლობა. გილოცავთ. ასევე გილოცავთ და ჩვენც გვიხარია რომ დღეს ჩვენთან იმყოფებით. დიდი მადლობა. ორსულობის მართვის შესახებ უნდა ვისაუბროთ, ანუ იმ 9 თვეზე, როდესაც ქალბატონი ატარებს ორსულობის პერიოდში. ან მე მინდა პირველ რიგში გკითხოთ, აი მშობელთა სკოლის შესახებ გქონდა ჩვენ სიუჟეტი და რამდენად მიესალმებით ასეთი სკოლების არსებობას. საერთოდ მშობელთა სკოლა ეს არის ის, რაც უნდა გქონდეს ყველა კლინიკას. ეს ჭირდება ყველა ორსულ ქალს, არა მარტო დედას, არამედ მამასაც. ეს არის ის, სადაც არის სწავლება, როგორ უნდა იცხოვროს ორსულმა ქალმა. სწორად, როგორ უნდა მიხედოს მის ჯანმრთელობას, მუცლატყოფნის პერიოდში ნაყობს და ასე შემდეგ. ივარჯიშოს, სწორად იკვებოს და ასე შემდეგ. მშობელთა სკოლა აუცილებელია. მიესალმებით, მოკლედ ამის არსებობა. ჩვენს კლინიკაში ეს წარმატებით მუშაობს, მშობელთა სკოლა, დიახ. ქალბატონო ეკა, ჩვენ არერთხელ გვისაუბრია მეან გინეკოლოგებთან, ასევე რადიოლოგებთან და მათ რაღაცა ერთგვარი გულის ტკივილი თუ თქვამთ, რომ საზოგადოების დიდ ნაწილში არ არის მაინც და მაინც ის კულტურა, როდესაც წყვილი დაგეგმავს რომ იყოლიონ შვილი, თუმცა მათ არიციან ორსულობამდე დაფეხმძიმებამდე რა არის საჭირო. რამდენად არსებობს ამ კულტურის ნაკლებობა ჩვენთან და რამდენად მნიშვნელოვანია და რა უნდა იცოდეს თქვენ? ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ საერთოდ საქართველოში ადამიანები ცხოვრობენ სპონტანურად. აქედან გამომდინარე ძალიან ძნელია, რომ ერთი ხელის მოსმით გაიგოს ყველამ რა არის გეგმიური ორსულობა და ორსულობის და ოჯახის დაგეგმვა. აქედან გამომდინარე, ვინც უფრო მეტად განათლებულია ამ თემაზე, ის წინასწარ პრევენციის ზომებს იღებს მის თავის ჯანმრთელობაზე და მომავალს უყურებს ისე, რომ უნდა გახდეს მშობელი და აქცევს ამას ყურადღებას და თუ ეს სპონტანურად მოხდა ორსულობა და თუ ეს ღვთისწყალობა და უკვე კლინიკას მომართავს, ანუ პირველ რგოს კონსულტაციას იმის რომ დაადასტუროს ეს ყველაფერი და შემდეგ წარმართოს ორსულობა, ესეც პრობლემას არ წარმართავს, იმიტომ რომ ყველა რგოლი მუშაობს ძალიან შეთანხმებულად და პროგრესია ამ შემთხვევაში და მიმდინარეობს ორსულობა უპრობლემოდ ექიმების და ამ შემთხვევაში ექიმები არ არიან მხოლოდ ექიმის და პაციენტის ურთიერთობით დაკავებული, ისინი არიან მათი კონსულტანტები. ეს არის ოჯახური გარემო, ეს არის მათი, როგორ გითხრათ, კონსულტანტები და მათი კომპანიონები, რომლებიც აუმჯობესებენ მათი ცხოვრების ხარისხს და აძლევენ სხვადასხვა ინფორმაციას და რასაკვირველია მათ ჯანმრთელობაზე ზრუნავენ. ქალბატონო ეკა, აი პირველ სამთვეზე რომ დავყოთ ეს 9 თვე, მე მგონი პირველ სამთვეზე ტრიმესტრი უნდა ვისაუბროთ პირველ რიგში, აი რა უნდა გააკეთოს, რა უნდა იცოდეს ორსულმა, როდესაც აი პირველ არის ფაქტიმად. რა აი პირველი ნაბიჯები მისი როგორი უნდა იყოს? პირველი ნაბიჯი არის, რომ ძალიან ბედნიერია. მეორე ნაბიჯი რომ მომართავს კლინიკას, ანუ პირველ რგოლსაც არის კონსულტაცია და ადასტურებს ეხოსკოპით თავის ორსულობას. შემდეგ კი დგება აღრიცხვაზე, იღებენ რასაკვირველია სახელმწიფოსგან ვაუჩერს, რომლებიც ორსულები, რომლითაც ღებულობენ უფასო 4 ვიზიტის შესაძლებლობას. შემდეგ ისინი დგებიან უკვე 12 კვირამდე, ზუსტად პირველ ტრიმესტრში, თქო თავდება პირველი ტრიმესტრი, დგებიან აღრიცხვაზე და განაგრძობენ ცხოვრებას უკვე ორსულის სტატუსით. რაც შეეხება ეს გამოკვლევებს, ეხოსკოპიებს, აი ამ სამთვის განმავლობაში, რასაკვირველია, სადაც პირველი ტრიმესტრი, სადაც ბუნება არის თვითონ ბუნებრივი გადამრჩევი და ფიქრობთ, რომ როდესაც ჯანმრთელია ქალი, ის ორსულდება, რასაკვირველია პირველ ტრიმესტრში ჩარევა საერთოდ რეკომენდირებული არ არის. ვინარჩუნებთ იმ ფიზიოლოგიურ მდგომარეობას, რაც გააჩნია ქალს, მაგრამ თუ არის რაიმე საჭიროება იმისა, რაღაც პათოლოგიასთან გვაქვს საქმე, რაღაც გადახრასთან გვაქვს საქმე, რასაკვირველია, ხდება მედიკამენტოზური და კლინიკო ლაბორატორიული ჩარევები. აი ამ დარღვევებზე მინდა სწორად ახლა შემდგომი შეკითხვა დავსვა. რა ხდება ქალბატონო ეკა იმ შემთხვევაში, როდესაც სიტყვაზე გვაქვს საქმე გულსის ძარღვთა დაავადებებთან, იგივე შაქრიან დიაბეტთან? რამდენად რთულია დამოუკიდებლად ქალმა მართოს თავისი დამოუკიდებლად გამორიცხული, იმიტომ რომ საერთოდ ადამიანი, რომელიც ორსული, ხო გითხარით, ეს არის დიდი ღვთისწყალობა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის გახდე ღირსი დედობისა, ეს სულ სხვა რაღაცა და პასუხისგებელი ხარ უკვე შენ
შენს ნაყოფზე, შემდგომში შენს ბავშვზე. აქედან გამომდინარე, დამოუკიდებლად არაფრის მართვა არ შეიძლება, როცა თან ქრონიკულ დაავადებებთან გვაქვს საქმე, შაქრიანი დიაბეტი, გულ-სისხლძარღვთა სისტემა. რასაკვირველია, მისი პარტნიორი, კონსულტანტი, ექიმი პარალელურად რთავს ამ სპეციფიური, ამ ვიწრო სპეციალობის ექიმებს და ისინი უწევენ პარალელურ რეჟიმში იმ კონსულტაციას და იმ ჩარევას, რაც ესაჭიროება იმ კონკრეტულ შემთხვევას. ისე რომ დამოუკიდებლად ამის მართვა გამორიცხულია. თუმცა ისე შორს წავიდე, რომ არც გულ-სისხლძარღვთა პრობლემა და არც შაქრიანი დიაბეტი არ არის არანაირი უკმაჩვენებელი ორსულობისა. ქალბატონო ეკაი, აზრთა სხვადასხვაობა არსებობს ეხოსკოპის გაკეთების რაოდენობასთან დაკავშირებით, რომ ის ასხივებს, არ შეიძლება ბევრი ეხოსკოპის გაკეთება. ისეთი თანამედროვე ტექნიკაა შემოსული და ისეთი მცირეა უკვე დასხივების მომენტი, რომ საერთოდ 4 გეგმიური ეხოსკოპიური გამოკვლევა და კიდე სხვა გამოკვლევებიც, მაგალითად ნაყოფის ეხოკარდიოგრამა, არ არის არანაირი პრობლემას არ შეადგენს. თუმცა თუ დამატებით ესაჭიროება ექიმს რაღაცის დადასტურების მიზნით, რაღაც არანაირ პრობლემას არ აწარმოებს, ძალიან თანამედროვე აპარატურაა და მინიმალურია დასხივების მომენტი. ქალბატონო ეკა, რა შემთხვევაში ხდება, ვთქვათ, წეღამახსენეთ პათოლოგიები, ორსულობის ხელოვნური შეწყვეტა? იცით რა არის, მე ვმუშაობ ჩაჩავას კლინიკაში. ჩვენთან საერთოდ ხელოვნური აბორტები არის აკრძალული. თუ არის რაღაც სამედიცინო ჩვენებით, არის რაღაც განვითარების მანკი, ქრომოსომული პათოლოგია სხვადასხვა, მაშინ რასაკვირველია, სხვადასხვა ინსტანციების ხელმოწერის შემდეგ, ანუ დასტურის შემდეგ, თვითონ მშობლის საბოლოო ჯამში მაინც მშობელი იღებს გადაწყვეტილებას. არასაკვირველია, მშობელი იღებს, იმიტომ რომ მშობელია პასუხისგებელი თავის ნაყოფზე და შემდგომში თავის შვილს. ხშირია შემთხვევები, როდესაც ეს, მე ვფიქრობ, ბევრისთვის შეიძლება იყოს მაგალითის მიმცემი, ამიტომ გეკითხებით, არის გარკვეული პათოლოგია, გამოვლინდა და მშობელი თანახმაა, რომ თანახმარდია შობოს. კი, არის ასეთი შემთხვევებიც, რასაკვირველია. ისინი დედები ძალიან რელიგიურები არიან, თვლიან, რომ ეს არის მათი ხვედრი და აქედან გამომდინარე უარს აცხადებენ ხოლმე ხელოვნურად შეწყვეტაზე ორსულობის. ისეთი შემთხვევები თუ არის, რომ გამოვლინდა პათოლოგია, დაიბადა და სრულიად ჯანმრთელია, აი შეცდომა რა, უფრო სასწაულს თუ დავაკეთეთ, იმიტომ რომ შეიძლება ალბათ სასწაულიც. რასაკვირველია, ალბათ არის ყოფილა, მაგრამ ეს დიაგნოსტიკა არა. არა, ყოფილა, მაგრამ დიაგნოსტიკური შეცდომები საერთოდ მინიმუმზეა დაყვანილი, მაგრამ სასწაულების ყოველას გჯერა ხომ, იცით როგორც არის. აი მაგალითად თია დარჩი არის ამისი სუშილების, ამისი ნათელი მაგალითი, მართლაც ის თვითონ არაერთხელ მოუყოლია, რომ შობა და სრულიად ჯანმრთელი. ჩვენ გვინდა, რომ დიაგნოსტიკური შეცდომები არ მოგვივიდეს. თავარი არის ეს. ქალბატონო ეკა, აი პათოლოგებზე საუბრობთ და საინტერესოა, გავიგოთ რომელი თვიდან დგინდება უკვე ეს პათოლოგია და რამდენად. სავარაუდოდ 16 კვირიდან, სანდოა ყველაფერი და 16 კვირიდან სავარაუდოდ. და მაგრამ ამისთვის შიშით არ შეიძლება ცხოვრება. დიახ. ქალბატონო ეკა, საინტერესოა, აი ალბათ ბევრი ორსული გვიყურებს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, როდესაც ადამიანი შვილს ელოდება, ეს არის მისი კვებითი რაციონი. როგორი უნდა იყოს ორსულის? მე გამიგია, ძალიან ბევრი ხაჭოს მიირთმევს ამ დროს, იმიტომ რომ კალციის ნაკლებობას უჩივიან. აი რა პროდუქტებია ის, რომელსაც სარგებლობა მოაქვს ორსულობის პერიოდში? საერთოდ ჯანსაღი კვება და ჯანსაღი პროდუქცია, ეს არის ორსულებისთვის ყველაფერი და ყველასთვის, რასაკვირველია, მით უმეტეს ორსულებისთვის. ისე რომ არანაირი განსაკუთრებული რაციონი არ არსებობს. თუ თქვათ ორსული ძალიან იმატებს წონაში, რასაკვირველია, იმან უნდა შეზღუდოს გარკვეული პროდუქტები, რასაც ურჩევს თავისივე ექიმი. აი მშობელთა სკოლა ზუსტად არის იმისი ნათელი მაგალითი, რომ სწორად წარმართოს ორსულმა ქალმა თავისი ცხოვრება. ქალბატონო ეკა, შეიძლება ვინმეს გაუკვირდეს, მაგრამ სამწუხაროდ არის ასეთი შემთხვევებიც, იმ დროს, როდესაც ჩვენ ფეხბურთის პერიოდში ვურჩევთ წყვილებს, რომ იყოს მეტნაკლებად ჰარმონიული გარემო ოჯახში, იმიტომ რომ ყველაფერი აისახება ნაყოფის სწორად განვითარებაზე, ხო? ამ დროს მაინც გვხვდება დარღვევები, როდესაც ქალბატონები ამ პერიოდში, როცა მართლა ასეთი წყალობის ღირსნი ხდებიან, ეწევიან, იღებენ ნარკოტიკს, ალკოჰოლურ საშუალებებს. აი ამ შემთხვევაში რა? იცით, მე ვფიქრობ, რომ მათ არ აქვს სრული ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა
უბედურება და რა პათოლოგია შეიძლება გამოიწვიოს. ანუ ეს არის განათლების პრობლემა. ეს არის განათლების პრობლემა და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველა ორსულმა ქალმა, არა მარტო დედა, მამამაც უნდა იაროს მშობელთა სკოლაში, რომ გაიგოს რა ხდება მის გარშემო, მიიღოს ის გარკვეული განათლება მეტწილად, რომ სწორად წარმართოს ცხოვრება და ამის შემდეგ, როცა იქნება მაღალი განათლების მაჩვენებელი, მათი ცხოვრებაც ჰარმონიაც ძალიან აეწყობა, იმიტომ რომ იფიქრებენ თავიანთ ბავშვზე. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ რამდენიმე ხნის წინ ვისაუბრეთ დემოგრაფიულ წინსვლაზე, ეს ძალიან მისასალმებელია, ჩვენ ვისურვებდით, თქვენ გისურვებდით, თქვენს კლინიკას და ყველა კლინიკას, რომელიც საქართველოში ფუნქციონირებს და ამ საქმეს ემსახურება, რაც შეიძლება მეტ ფეხმძიმე ადამიანს და თქვენ არ შეგვიძლია არ აღმისო და არ გადაგიხადოთ. მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და იმისთვის, რომ სამ ტყუპს ზრდით. აი მე ძალიან გიზნე. ეს არის ყველაზე დიდი რეგალი ალბათ თქვენი. მე მთლი რომ ეს არის ღვთის წყალობა, გახდე დედა და ღირსი დედოფისა და ძალიან დიდი მადლობა ამ ტელევიზიაში მოწვევისათვის. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ვიცით რომ ძალიან დაკავებული ხართ, მაგრამ სხვა დროსაც თუ კი გამონახავთ დროს და რაიმე კონკრეტულ თემაზე ვისაუბროთ, ძალიან გავახარეთ. ჩემთვის დიდი პატივია. ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის. ძალიან დიდი მადლობა. შევახსენებთ ჩვენს ელემაყურებელს, მე გინეკოლოგი მედიცინის დოქტორი ქალბატონი ეკა გრიგორაშვილი გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში.